ვორდკლას ჯორჯია საერთაშორისო ფიტნესბრენდის ვორდკლასის პირველი ოფიციალური ფრენჩაიზ კლუბია საქართველოში. მრავალწლიანი გამოცდილების საქართველოს ბაზარზე შემოტანის მთავარი მიზეზი ქვეყანაში ფიტნეს ინდუსტრიის განვითარება იყო. ამ მიზნის ნაწილია ახალი პრემიუმ კლასის პროექტიც, რომელსაც ვორდკლას კომპანია X4 დეველოპმენტთან ერთად ახორციელებს. რა სიახლეები აქვს ვორდკლას და ამ და სხვა თემებზე სასაუბროთ ჩვენთან ნინო ხუროძე, ვორდკლას ჯორჯიას კომერციული დირექტორია. ნინო, მოგესალმებით და უპირველესად მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. სანამ ვისაუბრებთ იმ სიახლეებზე, რაც შესავალშიც თქვენ მინდა, 2023 წელი შევაჯამოთ. როგორი იყო ვორდკლასისთვის 2023 წელი? ზოგადად ფიქრობ, რომ ამ წელს 2023 წელს შევწელით უფრო რაც დალაგებულად გვემუშავა, იცით, პანდემია დასრულდა, ბევრი სიახლეები და გამოწვევები იყო რა თქმა უნდა წინა წლებში და აი ეს წელი იყო რაც ისეთი, სადაც არანაირი ხელშემშლელი ფაქტორები არ იყო, დავლაგდით და ზუსტად ამან მოგცა საშუალება, რომ უკვე კიდევ უფრო წინ განვითარებაზე გვეზრუნა, მოვემზადეთ და წელს უფრო აქტიურად ვიმუშავთ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, თუ იყო 2023 წელი მომხმარებლის მხრიდანაც მზარდი მოთხოვნის წელი, თუ შეგვიძლია ესე შევაფასოთ და თუ არის რაღაც მონაცემები გარკვეული და ხლობით უკვე რამდენ ადამიანს მოედო ვორდკლასი და რამდენ ადამიანს? იცით, არ კონკრეტულად ვორდკლასზე ასე ციფრს არ არის სწორად დავასახელო, მაგრამ ზოგადად ინდუსტრიაზე ვიტყვი. ჩვენ როდესაც დავიწყეთ მუშაობა 2017 წელს, ძალიან დაბალი იყო ინტერესი მომხმარებლის მხრიდან. დღეს ამიხარია, რომ ეს ინდუსტრია არის ძალიან დინამიურად მზარდი, მომხმარებლის მხრიდანაც არის ძალიან დიდი ინტერესი და ეს არის მხოლოდ კარგი, იმიტომ რომ ეს სფერო ემსახურება ადამიანის გაჯანს აღებას, როგორც ფიზიკურს, ასევე მენტალურს. ზუსტად ამ წელსაც ძალიან დიდი დაინტერესება იყო, წელს კიდევ უფრო აქტიურად, აი წელი დაიწყო, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა ახალი, თუნდაც ძალიან მიხარია. მე და გავამოხოთ ყურადღება იმ, ასე ვთქვათ, სერვისებზე, რაც საერთიანებს ვორდკლასს, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია ინფრასტრუქტურა, მათ შორის ჩვენ საუბრობდით ეთერამდე ჯგუფურ ვარჯიშებზეც, არა მარტო ჯგუფურ ვარჯიშებზე. მინდა ეს ჩავშალოთ და ვისაუბროთ თითოეულ მათგანზე. კი, ანუ მრავალფეროვანია ეს სფერო იმ ინტერესებიდან გამომდინარე, რაც ადამიანს აქვს. ხა ძალიან ბევრს მაგალითად პერსონალურად ვთქვათ დარბაზში უნდა მწვრთნელთან ერთად ვარჯიში, რაც სწორია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად გააკეთო ხო, წარმართო ეს პროცესი. რაც შეეხება ჯგუფურ ვარჯიშებს, ჩვენ მე ბევრჯერ მითქოს, მაგრამ მინდა რომ აღვნიშნო, საქართველოში შემოვიყვანთ ასევე ოფიციალური ფრენჩაიზი. ეს არის ახალზელანდიური ბრენდი, ძალიან ცნობილი თომსოფლიოში, ლესმილსი და მას აქვს ძალიან საინტერესო პროგრამები ჯგუფური ვარჯიშის და სწორედ ამას ვთქვათ გავითარებთ საქართველოში. ჩვენი კლუბის წევრები ძალიან აქტიურად არიან ამის მომხმარებლები. აქაც რა თქმა უნდა მწვრთნელი ხელმძღვანელობს, უბრალოდ არის უფრო სპეციფიური, ბევრი ადამიანი ერთად, ბევრი არა 15 ადამიანი ერთობლივად ვარჯიშობს. ეს არის ძალიან პოპულარული, კიდევ მეც სიახლეებს ფიქრობთ რომ დავნერგოთ და სულ მალე ამ შესახებ უკვე შემდეგ აუცილებლად. თქვენ ახსენეთ ჯგუფური ვარჯიშები, ის რომ ძალიან დიდი გამოხმაურება და მოთხოვნა გამოიწვია, ასე ვთქვათ, ახალმა პროგრამამ, რომელიც შემოიტანა ვორდკლას ჯორჯიამ. საინტერესოა, რამდენად არის მოთხოვნა ჯგუფურებზე და რამდენად დარბაზში ვარჯიშებს? როგორ ფორმირდება ეს? რატომღაც ერთი შეხედვით ჩანს, რომ თითქოს ამ ჯგუფურმა ვარჯიშებმა ძალიან დიდი ინტენსივობით დაიწყო, ასე ვთქვათ, მოთხოვნა. კი, ესე არის ნამდვილად, უბრალოდ რაც ადამიანების ჯგუფი არის, რომ უბრალოდ შემოდის დარბაზში და შედის მხოლოდ ჯგუფურებზე, აი დარბაზისგან არც იყურება, ესე ვთქვათ. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ნუ ალბათ 50-50-ზე დარბაზშიც მე ერთ რაღაცას ვიტყვი ხაზგასმით, რომ ვორდკლასის ყველა ქვეყანაში, ქვეყნის ფარგლებში, ესე ვთქვათ, საქართველოში ყველაზე მაღალია მაჩვენებელი წრთნელთან პერსონალურად ვარჯიშის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენთან ძალიან დიდი ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ ენდობიან, ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ ხედავენ რამდენად ვთქვათ მართლა მაღალ პროფესიონალური მწვრთნელები ყავს, გადიან გადამზადებებს პერმანენტულად, იღებენ სერტიფიკატებს და მას შემდეგ იწყებენ უკვე მუშაობას. ამიტომ ვიტყვი, რომ ორივე მხარე, ესე ვთქვათ, ერთობლივად პოპულარულია. თქვენ ალბათ ჯგუფურ ვარჯიშებს ვარჯიშობთ და გონიათ ესე სუბიექტურად, რომ მაგრამ თუმცა ხო, რა თქმა უნდა, ძალიან კი ორივე. ჩვენ საუბრობდით ინდუსტრიის განვითარებაზე, ზოგადად საქართველოში და ის სახსენეთ, რომ 2023 წელი იყო სტაბილური, როდესაც პანდემია აღარ აფერხებდა უკვე სექტორს. საინტერესოა, თქვენ შეფასებით, რამ გამოიწვია ასეთი ზრდა ამ ინდუსტრიის? აშკარაა, რომ ჩნდება მოთხოვნა მომხმარებლის მხრიდან, ადამიანების მხრიდან ვარჯიშის მიმართებით და მათ შორის დარბაზში ვარჯიშთან დაკავშირებით. თქვენ შეფასებით, ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება პანდემიაც იყოს, იმიტომ რომ ამ დროს დაიწყეს. პანდემია ალბათ არა, მე უბრალოდ წინა წლებსაც, აი დიდი იმედი მაქვს, რომ შეიძლება იქიდან გამომდინარეობდეს, რომ ჩვენ გვაქვს უკვე საშუალება ნელ-ნელა
საქართველოში, რომ ვიზრუნოთ საკუთარ თავზე, შვილების ჯანმრთელობაზე, ოჯახის და ასე შემდეგ. ჩვენთან ძალიან ბევრი ოჯახი დადის ერთად და ვარჯიშობენ. და ეს კულტურა ნელ-ნელა შემოდის, ხდება ამ კულტურის პრომოცია. ადრე ალბათ ნაკლებად იყო. მე ერთის მხრივ ასევე არ იყო ნდობა მაგალითად პერსონალური მწვრთნელის მიმართ, იმიტომ რომ არ ქონდა იმის საშუალება, რომ თუნდაც ამ პროფესიის ადამიანებს შეესწავლათ მაღალ დონეზე, ხო, რაღაც თვითნასწავლები ვიყავით, ესე ვთქვათ. ჩვენი world class-ის ერთ-ერთი შემოსვით, რაც ვთქვათ, წინ წავიდა ამ ინდუსტრიაში, ნამდვილად ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი ძალისხმევა ჩაიდო სწორედ ამ მიმართულებაში, რომ ხალხს ჰქონოდა ვთქვათ განცდა, რომ აი მოდის ჩვენ სივრცეში და ნამდვილად პროფესიულ სერვის, მაღალი დონის სერვის მიიღებს. შეიქმნა მაღალი დონის პროდუქტი, ესე ვთქვათ, საქართველოში ამის პრეცედენტი მოხდა და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო განვითარდება, იმიტომ რომ სხვა კომპანიებიც ვთქვათ ძალიან აქტიურად ჩაერთნენ, ხო, ხო, ჩვენი ესე ვთქვათ კონკურენტები. მიხარია, რომ ეს ხელს უწყობს ინდუსტრიის განვითარებას. და თავის მხრივ ეს უკვე არის იმის წინაპირობა, რომ ხალხი უფრო აქტიურად მოინდომებს ვარჯიშს და თავისი საკუთარი თავის გაჯანსაღებას, ასე ვთქვათ. კი ბატონო, თუ არის გამოკვეთილი ასაკობრივი კატეგორია, რომელიც განსაკუთრებით აქტიურია ვარჯიშთან მიმართებით? კონკრეტულად თუ world class-ზე ვისაუბრებთ, მაინც ვფიქრობ, რომ უფრო მაღალი კატეგორია არის ასაკობრივი, თუმცა ჩვენ ცალკე ბავშვების ჯგუფები არ გვაქვს, თუმცა მხოლოდ პერსონალური მწვრთნელის მეთვალყურების ქვეშ შეუძლიათ ვარჯიში. იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა ფასის, ვთქვათ, საფასო პოლიტიკა უფრო მაღალი გვაქვს და ალბათ უფრო ასაკობრივი ზღვარიც უფრო მაღალი არის. თუმცა ჩვენი დარბაზიც ასევე ყოველთვის არის, რა თქმა უნდა. თქვენ ახსენეთ ფასები, რადგან გარშემო ყველაფერი ძირდება, მათ შორის სახელფასო ნაწილშიც არის ხოლმე ზრდა. თუ გქონდათ წელს 2000 უბრალოდ გასულ წელს ფასების ზრდის ტენდენცია? ჩვენ არ გაგვიზდია საწევროს ფასებს გულისხმობთ, ასე ხო არ გაგვიზდია ფასები, თუმცა ძალიან იცით, რომ ყველა აბსოლუტურად ყველაფერზე გაიზარდა ფასები. ნუ ჩვენი საფასო პოლიტიკა მაინც გამომდინარეობს, ესე იგი ყველაფერი თან ხვდება head office-თან, world class-ის არსებულ სიტუაციასთან გამომდინარე, შარშან ამის მატება არ ყოფილა. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ კონკურენტებიც, მათ შორის რომლებიც, ასე ვთქვათ, ერთიანი ძალებით ცდილობთ, რომ ინდუსტრიის განვითარებაში შეიტანოთ თქვენი წვლილი. საინტერესოა თქვენი მოსაზრებით, world class ჯორჯიას კონკურენტული უპირატესობა რა არის საქართველოს ბაზარზე და მთავარი მიღწევები, რაც მან 2017 წლიდან დღემდე, ასე ვთქვათ, დააგროვა? იცით რა, ალბათ მაინც ჩვენ იმ სეგმენტში, რომელშიც დავიწყეთ მუშაობა, ხო, პრემიუმ სეგმენტში, იმისთვის, რომ ამ სეგმენტში შეინარჩუნო თავი, ძალიან ბევრი კომპონენტი ენტი არის საჭირო. არ არის საკმარისი მხოლოდ ვთქვათ მაღალი დონის ვთქვათ ტრენაჟორების დადგმა, ხო, დარბაზში. ვფიქრობ, რომ აი ეს კომპონენტები ძალიან კარგად შევინარჩუნეთ. მე ხაზგასმით შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად აი ჩვენი კლიენტებისგანაც სულ გვაქვს, ასე ვთქვათ, ფიდბექი, ხო, მათი მხრიდან, რომ აი არასდროს არ გაფუჭებულა ის სიტუაცია, ის სერვისი და ყველა კომპონენტი, რომელიც ჭირდება იმის, რომ კარგად იგრძნონ თავი. მე ვფიქრობ, ეს ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგია ყოველდღიური მუშაობის და ამ შემდეგ. ვფიქრობ, რომ ეს ალბათ არის დღემდე ჩვენი უპირატესობა და ახალ პროექტზე, რომელზეც ალბათ უფრო ცოტა ვისაუბრებთ, ეს იქნება ნამდვილად კიდევ უფრო ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. შევეხოთ ამ ახალ პროექტს, რადგან თქვენ ახსენეთ, ეს იქნება world class-ის მეორე ლოკაცია, ხო, ამ ეტაპზე. საიდან გაჩნდა ამის შექმნის იდეა? ზოგადად world class-ი ქსელური ბრენდი არის და ყველა ვარიანტში ვაპირებდით განვითარებას და გახსნას, თუმცა მართლა იმდენი ხელშემშლელი ფაქტორი იყო, ვერ შევწელით პანდემიის გარდა. ჩვენ კონკრეტულად ჩვენი დარბაზის შემთხვევაში, ჩვენ ფილარმონიაში ვდებარებთ, გზის რეაბილიტაცია იყო, ამანაც შეგვიშალა ხელი, მაგრამ დღეს სამაგიეროდ ნუ ძალიან ლამაზი და კომფორტული სივრცე გვაქვს გარშემო. ჩვენ ან შარშან ნოემბერში გავაფორმეთ ხელშეკრულება სამშენებლო კომპანია X Developments-თან და აი ამ მემორანდუმის ფარგლებში ვფიქრობთ, რომ ყველა საინტერესო მასშტაბურ მათ პროექტში გავხსნით World Class Georgia's Luxe ტიპის wellness ცენტრი დავარქვათ, იმიტომ რომ ყველა კომპონენტი იქნება მასში შესული. და ეხა რომელ პროექტსაც აქტიურად მუშაობთ, ეს არის შარტავა ფულ ჰაუსი, X-ის ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია.
ნამდვილად უპროცენტო, იმიტომ რომ საქართველოს თბილისში ჯერჯერობით არ გახსნილა, ეს არის საცხოვრებელი კომპლექსის 23-24 სართული. მინდა ხაზგასმა ეს კითხვა გაჩნდება აუცილებლად. ხაზგასმით თქვა, რომ ყველანაირი ნორმა უსაფრთხოების დაცულია. კი, ბატონო, იყო ეს იქნება აუცილებლად, იმიტომ რომ საქართველოს ჯერ ხო არ ქონია ამის პრეცედენტი. ვორდკლას ჯორჯიას მხრიდან და X2-ის მხრიდან ხდება აი ყველა სტანდარტის, ყველა ნორმის დაცვა, ყველანაირი ქმედება შეთანხმებულია ჩვენ ჰედ ოფისთან, ასევე ხედავ X2-ის დამოკიდებულებასაც ნებისმიერი, ვთქვათ, ესეთი ცოტა არასტანდარტული ქმედება, ყველაფრის გაზომვა ხდება, ამიტომ ამ მხრივ წყნარად უნდა იყოთ. თვითონ პროექტი არის ძალიან საინტერესო, გვინდოდა რომ ერთი წესში ყოფილიყო ყველაფერი, ასე ვთქვათ, რაც ვთქვათ, მომხარებელს შეეძლება რომ კომფორტი შეიქმნას. 25 მეტრიანი ოლიმპიური სტანდარტის აუზი, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება როგორც ზაფხულში, ასევე ზამთარში. უმაღლესი დონის სავარჯიშო დარბაზი, ტექნოჯიმის უახლესი ხაზით დაკომპლექტებული და სპა ზონა. კი ბატონო, და ეს კულტურული ვარჯიშებიც რა თქმა უნდა, გაუძლებლად იქნება. ეს იქნება მომხმარებლისთვის უშუალოდ გათვლილი, ხო? სიტყვაზე იქ იყოს ასევე შეკითხვები, მე სხვადასხვა სიუჟეტის კომენტარებში ვნახულობდი, რომ თუ ექნებათ სიტყვაზე მაცხოვრებლებს რაიმე სახის კვეთა ამ სივრცესთან. ეს არის სრულად იზოლირებული. არა, რა შეიძლება ასასრულს ვქვა, ანუ არანაირი კვეთა, ანუ არანაირი პრობლემა არ შექმნათ მაცხოვრებს პირიქით. ვიცი რომ ძალიან ელოდებიან, მათთვის რაღაც განსაკუთრებული პირობები გვექნება ფასთან მიმართებაში და ამას უკვე მე კონკრეტულად ჩამოვაყალიბებთ და ვიცი რომ ძალიან დიდი ინტერესია პირიქით. ის მხარე რომ ვთქვათ ხელი შეეშლებათ რამაში, ნამდვილად გათვალისწინებულია ხმის იზოლაციის მხრივ. აბსოლუტურად დაცულია ყველა ნორმა, ისე რომ არავინ არ შეწუხდეს, შესაბამისად არ ვფიქრობ რომ პრობლემა იქნება პირიქით. რა საფასო სეგმენტზე იქნება? ეს არის პრემიუმ კომპლექსი და პროექტი, როგორც თქვენ ახსენეთ. რა საფასო სეგმენტზე იქნება გათვლილი? Ну, ფასი ჯერჯერობით არ ჩამოგვეყალიბებია, თუმცა ეს არის მაღალი საფასო, ასე ვთქვათ, ზღვარი, ხო? ანუ იქნება ისეთი საწევრები, რომლებიც მოიცავს აბსოლუტურად ყველა მომსახურებას და ალბათ გვესმის, რომ ეს ვერ იქნება IAP. World class აქვს რამდენიმე მიმართულება თავის, ასე ვთქვათ, სეგმენტურად, ლუქს ტიპის დარბაზი იქნება ეს, სადაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ უმაღლესი დონის მომსახურება და ყველანაირი სივრცე იქნება წარმოდგენილი. შესაბამისად, ხონ საფასო სეგმენტიც მაღალი არის. რა პროცესია ახლა პროექტის, ასე ვთქვათ, განხორციელებასთან დაკავშირებით მაინტერესებს? რა ეტაპზე ხართ და როდის ექნება უკვე მომხმარებელ საშუალება რომ სერვისი ამ ეტაპზე ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. ერთი ცხრილი, რა თქმა უნდა, სარემონტო სამუშაოები, დასრულდა ყველანაირი დიზაინ პროექტის შემუშავება. ვიმუშავეთ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ გერმანულ კომპანიასთან, რომელიც ემსახურება World Class-ის კლუბების გახსნას სხვადასხვა ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ეს მხარეც ძალიან მაღალ დონეზე გაკეთდა და ეხლა აქტიურ რეჟიმში ვაკეთებ რემონტს და უკვე ვემზადებით, რომ აი ვთქვათ, ყველანაირი მოწყობილობა შევიძინოთ, ყველაფერი რა თქმა უნდა დროსთან არის დაკავშირებული, ამიტომ ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ვადები იყოს წელს ზაფხულში, რომ უკვე ესე ვთქვათ, დაუპატიჩოთ ჩვენი სტუმრები. კი. თუ შეიძლება მომხმარებელს განცალკევებული სერვისებით სარგებლობა, მაგალითად თუ შეიძლება მხოლოდ აუზის მომსახურებით ისარგებლონ და არ იყვნენ უბრალოდ World Class-ის, ასე ვთქვათ, ვარჯიშის ნაწილში მათი კომპანიის წევრები. კი, ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, ვფიქრობ რომ გავაკეთებთ ცალ-ცალკე ვთქვათ შესაძლებლობას, რომ ვთქვათ მარტო აუზზე იარონ, იმიტომ რომ უფრო ხელმისაწვდომი იყოს, რა თქმა უნდა, ხო, ყველა ადამიანს არ უნდა ყველა სივრცის გამოყენება, ესეთი საშუალება იქნება და ის მაგალითად ახლა აუზის შემთხვევაში ზაფხულში ერთ დღიანი საწევრობით გაიყიდება, შეძლონ რა ვთქვათ გაირუჯონ და ასე შემდეგ. რადგან დედაქალაქის ცენტრში დარწმუნებული ვარ, ეს კითხვა ექნება მაყურებელს. არის თორე პარკინგის საშუალება და პროექტში გათვალისწინებული ეს ნაწილი? რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ვიცით ყველამ. პარკინგი თვითონ საცხოვრებელ კომპლექსში და გვერდზე მათივე X2-ის საცხოვრებელ კომპლექსში გათვლილია 70 ადგილი, ამიტომ ვფიქრობ რომ ამ მხრივ პრობლემა არ გვექნება. კი ბატონო, რადგან ამ პროექტზე საუბრობთ, საინტერესოა X2 დეველოპმენტთან თავდაპირველი თანამშრომლობის გადაწყვეტილება, საიდან გაჩნდა, რატომ შეირჩა ეს კომპანია და რა გეგმები გაქვთ, როგორც ცოტა მასშტაბურია ეს გეგმები ამ კომპანიაში? ამ კონკრეტულ პროექტზე X2-ს უკვე ჰქონდა დაგეგმილი, ესე ვთქვათ, ეს ძალიან მიხარია რომ
რაც გაკეთდა აქამდე ძალიან კარგი სტანდარტებით, ისე რომ არაფერში ხელი არ შეგვეშალა პირიქით, გაკეთდა. იქ სორი ვფიქრობ, რომ ძალიან სწრაფად მზარდი და საინტერესო და კარგი პროექტების, ესე ვთქვათ, ავტორი კომპანია არის. კიდევ მაშინ თუ შემიძლია მაქვს საშუალება ვიტყვი, რომ უკვე პარალელურ რეჟიმში დავიწყეთ მუშაობა მათ კიდევ ერთ-ერთ პროექტზე, რომელიც ყიფშიძეზე მდებარეობს. ეს არის ვაკეპ პარკსაიდ რეზიდენს და აქაც, ესე ვთქვათ, აშენდება ველნეს ცენტრი, რომელიც კიდევ უფრო მათ უფრო ოჯახური ტიპის სეგმენტზე იქნება გათვლილი, საბავშვო ზონა ცალკე გვექნება და ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი იგეგმება ერთობლივად და ვფიქრობ, რომ ხელ შეუწყობს, რომ უფრო მალე შევძლოთ აი ეს ლოკაციები სხვადასხვა ადგილებზე ავითვისაც. ანუ ეს არის ორმხრივი თანამშრომლობა, რომ შეიძლება ვორკლას ჯორჯია კიდევ უფრო გაიზრდება და უფრო ხელმისაწვდომი. მე მიხარია, რომ X2-ის სტრატეგია, ანუ რა მოხდა თანხვედრა, სინერგია ამ კომპანიებს შორის, იმიტომ რომ X2-ის სტრატეგიაში არის მათ საცხოვრებელ კომპლექსებში მაღალი დონის ესეთი ველნეს ცენტრი აშენონ და თქვა შესაძლებელი იყოს, რომ მათ მომხმარებელმა გამოიყენონ და სხვამაც ასევე. და კიდევ ერთს ვიტყვი, რომ აბსოლუტურად ძალიან კარგი თანხვედრა გვაქვს ხარისხთან მიმართებაში, იმიტომ რომ ხედავ რამ ხელა მნიშვნელობას ანიჭებენ ამას და ვფიქრობ, საქართველოში ეს ძალიან დიდი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მართლაც შევქნათ ეს პრეცედენტები, რომ ჩვენ შეგვიძლია მაღალი დონის პროდუქტები შევთავაზოთ ჩვენს დედაქალაქს, მომხმარებელს და ასე. ვაკეში მიმდინარე პროექტიც ახსენეთ, ამაზეც მინდა ჩაგაკითხოთ. რა ვადებში იგეგმება ამის განხორციელება, თუ ესე ვთქვა, დაემთხვა ეს ვადები ფულჰაუსის გახსნის და შემდგომ? არა, თუ ეს არის შემდეგი პროცესი. ეს არის შემდეგი პროცესი. თვითონ კორპუსი უკვე აშენებულია, მაგრამ ეხა ვიწყებთ შენებობას, ცალკე მდგომი შენობა იქნება, სადაც ველნეს ცენტრი განთავსდება. შესაბამისად, ეს უფრო სხვა ვადები არის, თუმცა ჩვენ უკვე ამ პროექტის გახსნისთვის უკვე პროექტი თავის დიზაინით გვექნება და უკვე ისეთ დეტალური ინფორმაციებს უკვე ცოტა მერე წარმოგიდგენთ. კი ბატონო, რომ დაუბრუნდეთ ვორდკლას ჯორჯიას, რამდენი ადამიანია მის გუნდში გაერთიანებული? ძალიან ბევრ პროფესიონალს აერთიანებს, მათი შერჩევის ეტაპი როგორ გამოიყურება და რა არის ამ ხრივ უპირატესობა პროფესიონალების კუთხით ვორდკლას ჯორჯიაში? მე მინდა გითხრათ, ყოველთვის როცა მაქვს საშუალება ამაზე ძალიან ღიად ვსაუბრობ, რომ თავდაპირველად როდესაც შემოვედით ბაზარზე, აი ძალიან არისო, მართლა არისო ისეთი საშუალება და ისეთი დონის მწვრთნელები, რომ აი აგეყვანა და დაგეწყო მუშაობა. გაიარეს 6-თვიანი გადამზადება, აღარ გადამზადება სგულისხმობ ჩამოყავდა აი უმაღლესი დონის მწვრთნელები სხვადასხვა ქვეყნებიდან. პერმანენტულ რეჟიმში, 24-თვიანი რეჟიმში სწავლობდნენ ეს ადამიანები და დღეს შემიძლია აი ამაყად ვთქვა, რომ არიან უმაღლესი დონის პროფესიონალები. ემსახურებიან როგორც სპორტსმენების რეაბილიტაციას, თუნდაც ხო კონკრეტული მიმართულების, მაგალითად აქტიურად მუშაობთ კალათბურთის ეროვნულ ნაკრებთან, ნაკრების კალათბურთელებთან, ფეხბურთელებთან და ასე შემდეგ ჩაგვურთელებთან, ანუ ამის პროფესიული ცოდნა გააჩნიათ, სერტიფიცირებულები არიან. ხოლო რაც შეეხება ახლებს, რა თქმა უნდა გჭირდება ხო ახალი მწვრთნელებიც, ახლების შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი, ესე ვთქვათ, შიდა ტრეინინგის სივრცე. ტრენერები არიან სერტიფიცირებულები იმაში, რომ გაატარონ სხვებს ვთქვათ ტრენინგი და ეს გადამზადება სადღაც 4-დან 6 თვემდე მიმდინარეობს. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენთან არ ხდება ადამიანის აყვანა ვთქვათ ესე კუჩიდან და მაშინვე ვთქვათ მისი ასე ვთქვათ სამუშაოდ დაყენება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამას იმის იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ყურადღება და ძალისხმევა ეთმობა, ვფიქრობ, რომ ნამდვილად ძალიან მაღალ დონეზე გვაქვს. უბრალოდ არმსმენია ჩვენს დარბაზში რაღაცა, აი ვთქვათ, უკმაყოფილება იმის გამო, რომ მაგალითად აი რაღაცა დამიზიან და არ ყოფილა მსგავს кейზი, ამაში ყველა შემეთანხმება ალბათ და ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი მუშაობის შედეგი. რამდენი ადამიანისგან შედგება ეს გუნდი და სავარაუდოდ ახალი პროექტი გამოიწვევს კიდევ უფრო ბევრი ადამიანის შემოერთებას ვორდკლასში? კი, ამეთოზე 60 ადამიანია ჩვენთან დასაქმებული, რა თქმა უნდა, ეხა უკვე ვიწყებთ, აი უკვე დავიწყეთ მოძიება ახალი თანამშრომლების და აი ამ პერიოდის განმავლობაში, სანამ ჩვენ ვთქვათ უკვე შევძლებთ რომ გავხსნათ ხო დარბაზი, ამ პერიოდის განმავლობაში ისინი გაივლიან გადამზადებას. კი ბატონო, მინდა კითხოთ ინდუსტრიის განვითარებასთან დაკავშირებით. თქვენ ახსენეთ რომ საკმაოდ კარგი ტემპით ვითარდება, 2017 წელს მოიყვანეთ მაგალითად და ეხლა ეს პერიოდიც დიდი განსხვავება. თქვენ შეფასებით, რა არის ის რაც კიდევ უფრო საჭიროებს ამ ინდუსტრიაში განვითარებას, რა მიმართულებით არის გამოწ
მოწოები ხარვეზები და ხო აი რა რაზე არის მუშაობა საჭირო? იცით რა არის ეს არის ფიქრობ რომ კომპანიები თვითონ ესე ვთქვათ უვლიან თავის თავს ხო ამ ინდუსტრიაში არანაირი ვთქვათ გარედან ხელშემწყობი ფაქტორები არ არსებობს თუმცა ვიმედოვ რომ არც ხელშემშლელი ფაქტორები არ იქნება ხო ნამდვილად ვფიქრობ შეიძლება არ არის წამყვანი ინდუსტრია ხო რაც ეკონომიკისთვის შეიძლება თუმცა ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია იმისთვის რომ შენი ქვეყანა ხალხი იყოს ჩამიგზნეს კარგად, მოდი პირდაპირ თქვა, არა მხოლოდ ჯანმრთელობა, არამედ მენტალური, აი ნამდვილად დაამერწმუნეთ, რომ ეს ხალხი ვინც თქვა, აი ამ თემაშია ჩართული, ბევრად უფრო კარგად გრძნობს თავს და უფრო შრომის უნარიანი და პროდუქტიულია ვიდრე სხვა. ამიტომ მიხარია რომ მზარდია, მიხარია რომ ხალხის მხრიდან არის მზარდი ინტერესი. იმედი მაქვს რომ საშუალებაც ექნება ხალხს რომ თქვა ჩაერთონ ხო ამ სფეროში. ამიტომ ვფიქრობ რომ წელს კიდევ უფრო საინტერესო წელი გვალოდება. კი ბატონო. მე დაკითხე თქვენი პროფესიული გზაც. როგორ აღმოჩნდით World Class Georgia's გუნდში? იყავით თუ არა მანამდე ამ მიმართულებით ამ სფეროთი დაინტერესებული? აი გეუბნებით მეც რომ არანაირი შეხება არ მქონია, ნუ ადრე რაღაცა თქვა კი ბავშვობაში სპორტზე დავდიოდი, ჩოგბურთელი ვიყავი და შემდეგ, მაგრამ ნუ ის იმდენად არ იყო, ხო? თქვა საშუალება არ იყო ესეთი ცნობიერებაც არ იყო დონის, თქვა დარბაზები ხელმისაწვდომი, ნუ არ ვარჯიშობდი და მე აქ მოვხდი როგორც ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, როგორც მარკეტერი, მომეწონა ბრენდი, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო მათთან მუშაობა. კიდევ ვიტყვი, რომ გამოწვევა იყო, იმიტომ რომ არანაირი ცოდნა არ არსებობდა. ხო ამ სფეროში დღეს ამაყად შემიძლია ვთქვა რომ ცოდნაც არსებობს, გამოცდილებაც არსებობს და ეხლა შეგვიძლია რომ ძალიან აქტიურად განვითარდეთ. ჩემთვის ერთ-ერთი საინტერესო და საყვარელი პროექტია როგორც პროფესიონალისტის. კი ბატონო, რა არის ყველაზე საინტერესო ამ სფეროში მუშაობის პროცესში, ამ ინდუსტრიაში? ალბათ ის რომ მუდმივად განვითარებადიც არის, ხო? მე ესეც ამ სფეროში ნამდვილად ვიტყვი რომ ყველაზე საინტერესოა, სადაც მიმუშავე, აიქიდან გამომდინარე რომ არის სასიამოვნო თვითონ პროცესი, არ არის თქვათ რუტინა, ხო? აი თქვათ შეიძლება ერთი და იგივე აკეთო ხო ყოველ დღე და ნუ მოგბესდეს. ესეც ძალიან საინტერესოა და ხო რა თქმა უნდა რომ ხედავ რომ მზარდია ინტერესი, მოწონს ხალხს ის საქმიანობა, რასაც შენ ახორციელებ, რომ დადებითი მოაქვს და ახალისებს ადამიანს და აჯანსაღებს, ეს არის ძალიან სასიამოვნო შესაბამისად. ვინც ვარჯიშობს, ყოველ ბედნიერია და ალბათ ხინის სამუშაო გარემო. პანდემიის პერიოდშიც ხა შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ აი ვერ გრძნობდით რა იმ რაღაცა საშინელ სიტუაციას, რაც იყო, იმიტომ რომ ხა ნუ იქ და იმ სივრცეში, სადაც ჩვენ ვართ, იმ სირთულების მიხედვით, რაც მაშინ იყო და ძალიან რთული იყო მუშაობა, ამის მიხედვით, რაც ნორმალურად გადავიარეთ ეს პერიოდი. კი ბატონო. მე რა აღდგენა რა პროცესი იყო პანდემიის შემდგომ გამოჩენა? ნუ ესეც ურთულესი, რა თქმა უნდა, ჯერ ალბათ გემახსოვრებათ, რომ ალბათ ყველაზე ბოლო სექტორი იყო, რომელიც გაახსნეს. მე ის ძალიან კარგად, იმიტომ რომ არავინ არაფერი არ ვიცოდით, ხო, როგორ ვცხოვრდება, ნუ რა შედეგს მოიტანს, ნუ ძალიან კაცრი რეგულაციებით დავიწყეთ, ხო, მუშაობა. ეს ყველაფერი ხო ძალიან დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული, მაგრამ ერთწლიანი პაუზა, რა თქმა უნდა, ძალიან დააწვა კომპანიებს. ამიტომ თქვი, ეს სირთულეები რაღაცნაირად გადავლახეთ და დღეს ნორმალურ სიტუაციაში მოგვეცა საშუალება რომ ვიმუშაოთ და ამას ვამბობ რომ ვიმედოვნოთ რომ არავინ და არაფერი ხელს არ შეგვიშლის. კი ბატონო, ჩვენც ამის იმედი გვაქვს. ესე პანდემიის გამო შეჩერებულ სექტორმა დაიბრუნა ის მომხმარებლები რაც ყავდა? კი, დაიბრუნა. მარტივად წამოვიდნენ, ხო ისე? კი, ანუ რა სამბობთ, აი ძალიან დიდი ინტერესით და იმისა ელოდა ხალხი, ვისაც ეშინოდა, ხო, თქვათ თავიდანაც მოსვლა, ნუ რომ დაინახეს რომ ნორმები დაცულია, არ ხდებოდა მართლა ხა ესე ძალიან რაღაცა გადაცემა, ხო, ამ ვირუსის დაუბრუნდა. კი, პირიქით, ეხაც ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ახალი ადამიანი შემოგვიერთდა. ძალიან სასხარულოა ეს. პრინციპში გეგმებზეც ვისაუბრეთ. მთავარი პროექტი ხა, რასაც უძღვება კომპანია ფულჰაუს, შარტაო ფულჰაუს პროექტია და უცებად მოვიკითხავთ ამის გეგმებსაც, დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო სივრცე შეიქმნება. ქართული და ირდებით რომ სუმალე დედაქალაქს აი ერთ-ერთი საუკეთესო ესეთი გამაჯანსაღებელი სივრცე შეემატება. ძალიან დიდი მადლობა ნინი გადაცემ შეესწრებისთვის და წარმატებებს გისურვებთ მუდმივად. იმედი გვაქვს რომ ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი სხვა სხვა სერიებში. მადლობა კიდევ ერთხელ. ნინო ხუროძე World Class Georgia's კომერციული დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.